Gamosavali ასე ქვია CD albums, რომელსაც ჯგუფი გამოვალი მდგომარეობა უშვებს. Ბენდის წევრებისთვის ეს CD albumი პირველია და გამსვლელ სიმღერას პირველ კოცნას საფუძვლად Coca-Cola-ის გლობალური კამპანია კოცნა ბედნიერებას დაედო. Albumში 7 ქართული პოპულარული სიმღერის ახალი საპრემიერო ქავერი და მსმენელისთვის კარგად ნაცნობი ძველი ჰიტებიც შედის. Მიმართულება არ შეგვიცვლია. Anu vaketebt როგორც ჩვენი მაესტრო დათო გაბუნია ეტყო და ქავერებს კი არა მთლად უბრალოდ ძველი სიმღერების ახალ სიცოცხლეს ჩუქნით ძველ სიმღერებს იგივენაირი დუხი შეიძლება თუ შეიძლება ასე ვთქვა ექნება ჩვენს ჯგუფს და ნახო დანარჩენ უკვე კონცერტზე ხალხმა შეგვაფასოს მე ვფიქრობ რომ ესეთი ძალიან საყვარელი ალბომი გახდება ახალგაზრდებისთვის რადგანაც პრაქტიკულად ეს არის პირველი სერიოზული ნამუშევარი CD ალბომი ჯგუფისთვის და ის აუცილებლად გაიყიდება როგორც ონლაინ ასევე ფიზიკური CD ალბომები